Bem. საქართველო უძველესი მრავალსაუკუნოვანი და მდიდარი კულტურის მატარებელი ქვეყანაა, რასაც მეტყოლება ჯერ კიდევ ძველი წელთაღრიცხვის პერიოდში შექმნილი კულტურის ძეგლები და სხვადასხვა ხელოვნების ნიმუშები. 21 საუკუნის დასაწყისში კი ქართულ ვიზუალურ ხელოვნებაში 90-იან წლებში დაწყებულმა ყველა იმ პროცესმა, რომელსაც აქამდე ინდივიდუალური გამოვლინების ფორმა ჰქონდა, მასიური ხასიათი და სახელმწიფოებრივი მხარდაჭერა მიიღო. ქვეყნის კულტურულ პოლიტიკაში განსაზღვრული პრიორიტეტი ქართული ხელოვნების დეკლარირება და მისი საერთაშორისო კულტურულ სივრცეში წარმოჩენა გახდა. სწორედ ამ მიზანს ემსახურება ზურაბ წერეთლის თანამედროვე ხელოვნების მუზეუმში წარმოდგენილი გამოფენა „ქართველი მხატვრები“. მოგახსენებთ, რომ ამ რაოდენობის ნამუშევრები და მხატვრების ერთად გამოფენა იშვიათად ხდება. ეს არის ქალბატონის ცისანას დამსახურება, რომ ბატონ ზურაბთან შეთანხმებით მოხდა, მოუყარა თავი ამდენ საუკეთესო მხატვრებს ერთად და მოხდა ეს გამოფენა. ეს არის ზეიმი მხატვრებისთვის, ეს არის საუკეთესო შეხვედრები. პერსონალური გამოფენები ქალაქში მცირე რაოდენობის ჭარბობს, რა თქმა უნდა, მაგრამ აი ესეთი ამ რაოდენობის გამოფენა იშვიათია და მე მგონი ეს არის პირველი. ექსპოზიციაში მონაწილეობა სახვითი და გამოყენებითი ხელოვნების 500-მდე მხატვარმა თითო ნამუშევრით მიიღო. გამოფენაზე ასევე წარმოდგენილია საქართველოს პირველი ლედის მაკაჩიჩუას ნამუშევარი. ამ ყველაფრის ორგანიზატორები კი საქართველოს მხატვართა კავშირი და ზურაბ წერეთლის თანამედროვე ხელოვნების მუზეუმი გახლავთ. ხუთასამდე მხატვარი მონაწილეობს, აქ არის სახვითი და გამოყენებითი ხელოვნების მხატვრების მთელი სპექტრი, ძირითადად მოღვაწეები თბილისში, არ არის რეგიონები, იმიტომ რომ რეგიონებისთვის უბრალოდ ადგილი არ იყო მეტი გალერეაში და ვფიქრობთ მომავალში რეგიონებს ცალკე გავაკეთებთ. ეს არის სანახაობრივად ძალიან საინტერესო გაოფენა, მრავალფეროვანი, იმიტომ რომ გამოყენებითი ხელოვნების მხატვრების მონაწილეობით ცალკე დარბაზია მათთვის გამოყოფილი და ძალიან საინტერესო ექსპოზიციებია. მხატვრები ყოველთვის ამბობენ, რომ ისინი კომერციული გათვლით არ ქმნიან ნახატებს. მათი უპირველესი სურვილია ფართო საზოგადოება მათი შემოქმედება გაიცნოს. ეს ექსპოზიცია კი ამისთვის საჭირო პლატფორმას ნამდვილად იძლევა. ჩვენ კი 20 თებერვლის ჩათვლით გექნებათ შესაძლებლობა მათ ნამუშევრებს ზურაბ წერეთლის თანამედროვე ხელოვნების მუზეუმში გაიცნოთ. როგორ უყურებენ კარიერას საქართველოში ყველაზე წარმატებული გუნდური სპორტის